დიას როგორ ხარ? დიასიტო. მადლობა. მადლობა დიდი. სალამი გვანც. მაი. Hola. Diasito. Momentare bicho. Hola, ma sto ucani salo, zanti madoba. Sadari chemi simpatiuri kartvelia, kartveli saxshia, me bavshobim qavda, siti molshi gamoqanili. Ganturtsis ro khona, chta khani. Madoba. ისეთი საცობია, ისეთ ვერ დავიძარით, აი ჩავსხედით და აქ ვართ ისევ. საგიზეთი ხდება. მიგდებენ რაღაცებს რა, რა უნდა არ ვიცი. თაი იმას კითხოს თვითონ რა ქვია ჩემ ძმას. უბრალოდ თაიას კითხოთ, რა უნდა არ ვიცი, ასე არ ვარ. ჩემ ძმაზე თუ გავკითხები, მას ხალ ჩემ ძმას კითხეთ, მე შემელია მარტო ჩემს თავზე ვისაუბრო. მადლობა. მარი, მადლობა დიდი. ლაშიკო. არ ვიცი რა თქვა, რიკა მართლა აზია, რა თქვა, ნაწყვეტები მაქვს რაღაც მოსმენილისიც. მიგდებდნენ და აი ესეთით რო გატაკებენ და ხო იქ რო გაიძულებენ რო გასმენინო და გაყურებინონ, ეგ თემა იყო და კარგად ვერ გავიგე რა თქვა. რა თაიკო ნახავ შენს კარში რეიტინგს ვერ დუს და ახლა ციყოლი ფოზაში გადაწესო. აა ვიცი. დღეს გნახავთო. ოკეი. შენს მას მაგრადებჩის მაგისკლანიო. ვიცი. ნიკოლაი ისეთია, უკან რო არასოს არ იხევს. რაც არ უნდა გთხოვო ნიკოლაის არიცის გატარებები რა, სურქებით აწובה. ვა მოკლეთ ნიკოლაი ჩემს გაჩერდის არ ექვემდებარება. შენ ხარ სალომ თავად მოწესები, შენ სიკეთ თემა არ აქვთო. ქალების ქალი ხარ, ძალიან დიდი მადლობა, აუკთხო მაგ თემაზე აღარ ელაპარაკო, შეცვალე თემა რამე კარგზეო და ძალიან კარგად იცით, რომ ეხლა ამ სიტუაციაში, როცა ეს უფრო აინტერესებს ხალხს და ეს უფრო აქტუალურია, მე ხლა ხაჭაპურზე ლაპარაკს ვერ დავიწყებ და დარწმუნებული ვარ, ხაჭაპურზე რომ ვისაუბრო, არავის არ დააინტერესებს აბსოლუტურად და აქედან გამომდინარე, ვაკმაყოფილებ ხალხის სურვილს, მოთხოვნას და ასე შემდეგ. ოღონდ ერთი თხოვნა მაქვს. იყავით არგუმენტირებულები კი არა და გქონდეთ თქვენი აზრი დააფიქსირეთ, მაგრამ ძალიან მითხოვთ შეურაცხყოფას, ნუ რავის მივაყენებთ, იმიტომ რომ უფრო ხულად ვიქნებ თავს ჩემს ლაივში, რომ გავსვი რაღაც კომენტარები დაიწეროს. მადლობა. ჰაი, ჰელო. ისამბები რომ არა, მინიმუმ ფინალში იჯდებოდი. აი ისამბები რომ არა, მე არც დაჭრილი ვიქნებოდი, არც დაჭრილი ვიქნებოდი. არ ვიცი, სახე გამძრო მაგამბების გამო მე პროექტში მოკლედ პირდაპირ ვთქვა. ხაჭაპური მეგრული. ხაჭაპური მეგრული. თაიამ შეჭამა თუ ესენი ჭამენ თაიასო უკაცრავად, სად გამოიხატა ჩემი ვინმე შეჭმა, როდი შევჭამე მე ვინმე. აი მე კი ნამდვილად მჭამდნენ შიგნიდანაც და გარედანაც, როცა პროექტში ვიყავი. ქერად მომიხდება ძალიან, არა, კატეგორიული არა. არ მიყვარს. Ну, ратомот миндо. ვიდეო ნახე, ანას ეკამათებო და როდის მითქოს, რომ სალამე ძულს და როდის ვანძღავდიო. არა, არ გავულანძღივარ თაიას ნამდვილად, უბრალოდ თაიას საუკეთესო და ქალები. ხან ამფეტამინას მეძახდნენ, ხან ზონდის კუკლას, ხან იმას, ხან ამას, ხან პოსტებით, ხან ვიდეოს მიწერდნენ. სულ ეს არის კაცო, მეტი არაფერი. და სხვის მასო დაადო თვალი, კიდე თაია არის დამნაშავეო.
ეხა ძალიან ცუდ რაღაცებს მათქვევინებ და მართლა აი თავს ეკავებ მაქსიმალურად, იმიტომ რომ არ მინდა ვინმე შეურაც ყოფა მივაყენო და ისე ვიღაც რაღაცა შეცდომები გავუხსენო და აქედან გამომდინარე ნაკლებს ლაპარაკობ, თავს ვიკავებ კიდე. და ეს არის ჩემი პატივისცემა იმ კონკრეტული ადამიანებისა, რომელთა გამოც ვიკავებ თავს. ფაიას და ქალებს მოთხოვეთ, აიას და რა გინდაო ხო და მაშინ ჩემ ძმას მოთხოვეთ, ჩემგან რა გინდათ. რა ვიცი, ჩვენი სადაქალო ჩვენი სახეა, ჩემი ძმაც ჩემი სახეა, ესე გეტყვი. მაგრამ ზუსტად ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ არავის გაუკეთებია მოწოდება თავისი დაქალებისთვის, რომ შეეწყვიტათ ჩემს მიმართ წამოსული ჰეითი და ბულინგი და დამამცირებელი სიტყვები. პირიქით, შემოვარდნა ბათუმში, მოუწონეს კიდეც. ას რომ ორ მაგ სტანდარტებს თავი დავანებოთ. ჩვენ იმას მაინც საუბრობთ, რაც იყო და ისინი იმას მაბრალებენ, რაც რეალურად არ ასეს ყოფილა. ეგრა მაკლია ახლა. ამფეტამინები და კოკაინები ხალხს და შორს ხარ, შორს მე არ ვარ ის კატეგორია. თქვენ ვინც გონი ვართ ან ვინც გინდათ რომ ვიყო. მე ვარ სალომე უშხვანი და მსგავსი რაღაცებით ბჭყალებში რომ ვთქვა, არ ვკაიფებ და არც ვიკაიფებ არასდროს, იმიტომ რომ ბეურად შეიძლება უკეთესად დაუჭიროს ხორებას მუღამი, ვიდრე ეს შეიძლება იყოს ალკოჰოლი, ჭარბი რაოდენობით მოხმარება და ნარკოტიკული საშუალებები. მკაცრავად თამარ, როგორ მოვეკეცი, რა ვქენი, აბა უსამართლო გისმენ. ჩვენ ყველა ხედავთ ვინ ვინა გენაცვალე საუბარებისთვის რამდენი წერსო. მოდი მე გადავწყვეტ, რა ლამაზი ხარ გოგო, ძალიან დიდი მადლობა, თამა უჯიკე, თორე გაგვისვან და პრინცესაო. ის რა ქვია, თუმთი მე გადავწყვეტ, ვისთან რა უნდა ვილაპარაკო და მე აქ არც ცენზურა დამირღავია და არც რამე ცუდი მითქოს. ასე რომ მოდი მე გადავწყვეტ, ვისთან რა უნდა ვილაპარაკო, შენ დაგბლოკავ, თორე არ მიყვარს როცა რაღაცას მითითებენ. მირჩევნია ყოველთვის ჩემთვის დამოუკიდებლად გადავწყვეტო სად რა უნდა ვთქვა, როგორ უნდა ვთქვა და რანაირად გამოვხატო. ეს დიდაქტიკური კილო და აქცენტი საშინაოდ მაღიზიანებს. თმა ძალიან გიხდებაო, ძალიან დიდი მადლობა. შევინახავ ლაივს. აი, აუ კაისალო, შენ გადაწყვეტი აუცილებლად მაინც ბოლოს ყველაფერი ჩემი გადასაწყვეტია, რაც მე მეხება. სალ ძალიან ლამაზი პრინცესა ხარ, სალ მადლობა დიდი. ერთი ცოტა მაგარი ხარ ჩემს თვალში და მიყვარხარო, ძალიან დიდი მადლობა და ტეშტუნერებს შემოგეულე მეგეთეგეთურ კომენტარებს მიყვითხო ლამაზის ხარო. ძალიან დიდი მადლობა, ნერვებს არ ვიშლობოდ, პასუხს ვცე. საყვარლესი ხარ, ძალიან ბედნიერი იყავ ვიზუალიზაცია სულთან ძალო, ძალიან დიდი მადლობა ნიკო, მაგას უსმენ და ექვსი არ ვიცი არ მინდა ნიკოს კითხეთ ეგენი. ქალების ქალი ხარ ჩემო სალო, ნანუკა ძალიან მიყვარხარ. ჩემი ულამაზესი სვანი გოგო, სასწაული ხარ, შეორე მიყვარხარ, მადლობა. საყვარელი სალო. სალო როდის ასაფორტებდით აიასო? აფხაზ არ ვასაფორტებდი, ცოტა ხომ მაგარი ნერქვამია. თქვი რომ თუ იქნებოდა საინტერესო და კარგი საყურებელი, ანუ საყურებლად კარგი პერსონაჟი, თაიასაც დაუჭერ მხარს, მეთქი აფხაზეთის ხმაში თქვი ესეთი რაღაც, თუ იქნება საინტერესო და კარგი პერსონაჟი და თუ თავს წაიყვანს ღირსეულად, თქო. შეგიძლიათ გადაამოწმოთ ნაცღაიძესთან მაგ ეს სიტყვები ნათქვამი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავდა რომ მე გინდა თუ არა თაიას უჭერ მხარს, მეთქი. მაგრამ გამოჩნდა პერსონაჟი, რომელიც ჩემთვის რომლის პიროვნებაც რა, რომლის პერსონაჟიც მე მომწონს და გამომდინარე აქედან უჭერ ამ ადამიანს მხარს და იმიტომ რომ ანა კონფლიქტშია თაიასთან, მე უფლება არ მაქვს ანა ვასაპორტო, ანა კონფლიქტშია 12-ვე მონაწილესთან, თუ 11-ვესთან, რამდენიც არიან, რა ვიცი და რა გამოვიდა. უკაცრავად. ვერავინ ვეწამართმევს იმის უფლებას, რომ კონკრეტულ მონაწილეს მხარი დაუჭირო. და კიდევ აქვე გავცემ პასუხს იმას, რომ ის რომ ჩემი ძმა ანას ადმინია, მაგით რა იცვლება? უნდა და ადმინია, რა პრობლემაა? მე დრო არა მაქვს ფიზიკურად და ვერ ვახერხებ, თორე სიამოვნებით ვიქნებოდი ანას ადმინი და მხილება რა შუაშია. მე თვითონ ვთქვი,
დავასაპორტე საჯარო დანა, იმიტომ რომ ზის აუთსაიდერების სკამზე და ვფიქრობ რომ უსამართლოდ ზის ანა აუთსაიდერების სკამზე და აქინა გამოდინარე დავასაპორტე ვინრაში მამხილა. ჩემით ხوار ვიმხილე შემთხვევით ჩემი თავი. ხო და კიდე რაც შეიძლება ბედნიერებას თქვენ წარმოიდგინეთ. ვისაც გონია რომ რადგან პრაიმ ჰაუს უყურებ და ჩემი პირადი ცხოვრება არ გამაჩნია, ძალიან წუხვარ, იმიტომ რომ პრაიმ ჰაუსით ძალიან ვერთობი. ისევე როგორც ჩემი ყურების დროს ერთობოდა ხალხი, ჩემი ემოციებით და ჩემს ემოციებზე. ანალოგიურად ახლა მე ვარ მაყურებლის ამპლუაში და ვიღებ სიამოვნებას ამ გადაცემით თავისუფალ დროს და პრობლემას ვერ ვხედავ ვერც პრაიმ ჰაუსის ყურებაში და ვერც იმაში რომ ყავდეს ჩემი ფავორიტი მონაწილე და რითაც შემეძლება გვერდით და ბუდგე. ბედნიერება რა შუაშია ვერ ხვდები. ვერ ვჭამ, ვერ ვსვამ, ვერ ვერთობი, ჩემ საქმეს ვერ ვაკეთებ. ნიკოს ჩემი სიყვარული აკლია, მე ნიკოს სიყვარული მაკლია. ბავშვებთან ვერ ვიყოფ რამეს თუ ანუ რაში გამოიხატება ჩემი უბედურება? იმაში რომ ვერთობი პრაიმ ჰაუსით, კი ვერთობი, იმიტომ რომ დაწუნებული ვარ. ვინ ჩიგნით არიან მონაწილეებიც, ერთდროს მაყურებლები იყვნენ და ისინიც ერთობოდნენ ჩვენით. გონია მომწრავი პასუხი გავეც, ხო? მეც არ ველოდიო საზოგადოების შეშვით როგორღაც კარმა, დიახ, კარმა ნამდვილად ის არის, რაც დაწერე. კი ბატონო, მართალი ხარ. გვანცა, გვერდით მეუღლე გიდგას? ფრთხილად იყავი. ჩემზე ამბობენ გაქირავებულ ქმრებს გირაობსო და ხო და ფრთხილად იყავი, ესეთ ქალად ვარ მოხსენიებული აქ რაღაც ახქმის უნარ მოკლებული ხალხის თვალში და მაინც რა ვიცი, გადამალეთ, გადამალეთ. ასეთი ვყოფილვარ, იმნაირიო, იმნაე, ქერო იციტო, იმნაირი არის ეგიო. ასე რომ ჩემო ტკბილებოდა თბილებო. არავინ არ შემეხოს და არავის არ შევეხები, ძალიან მარტივია. ლალიკო მიყვარხარ. გიჟდები ხომ ერთობოდი და ეხლა ჩვენ ჯერია საჩვენ თავისოდ. ო მაქსი ყვაზე, ნუ ნოიძახით ეხლა. მე იტყვი ბოროტიაო და ეცნე. თავისოდ ეგრეა და საჩვენ თავისოდ ხონაა. მადლობა დიდი. ძალიან დიდი მადლობა. ვაიმე, ეხლა მეორე არ ამკითხე მოვამბე, რასაც მინდა იმას ვიზამ. რასაც მინდა იმას ვიზამ. მომწონს ანას პერსონაჟი და უჭერ მხარს, კი ბატონო. ანა გახსენებს თუდად ფაია ხომ არა, ღმერთ რა გჭირთ. წაკითხულის გააზრება, მოსმენილის გააზრება, გადახაშვა. თვითონ განმარტე, მე სანამ ანა განმარტავდა, მანამდე განმარტე და დაუდეს თოლში, რასაც გულისხმობდა ანა და გოგომ უკვე თვითონაც განმარტა, რასაც გულისხმობდა და გეხვეწებით ახლა რა ვერ გავიგე, ამდენჯერ დაღეჭილი თემაა უკვე, რა იყო ამაში გაუგებარი. ჟივჟივებთ ახლა ჩვენ, ეგ რა არის, ხო ვერ მეტყვით? ჟივჟივი? ანას ნათქვამი ასე გააპრავო, გააპრავო, არ ვიცი რა ის შეხს, მაგრამ ანას ნათქვამს არაფრით არ უამართლებ, ისე გავიგე რა კონტექსტშიც იყო ნათქვამი. ხო, აბა შენი მოსაზრებაა, სწორი? ხო, ანა ფიქრობს რომ მეც ფსკერი ვარ და თვითონაც ფსკერია. და რომ უფრო ფსკერი ვართო, ანუ ესე გულწრფელად სულელივით დავსვა ეს კითხვა, ხო? რართულია შენთან დიალოგში შემასვლა თამარ? აი ანას პერსონაჟი როგორ წეს და ასაპორტე მამთავრდება ამბავი და იწყება მერე რამე ახალი? იწყება რეალობა, ხო? ვის რეკლამა იყო გეხვეწები? ბაუნტი, ღთაებრივი ნეტარება. აი დაიზი. კოცნი. აი საქართველოს და მაგიები. ეს ვინ არის? ოპა, შემოვიდნენ ფეიქი ქალები. ანა მაგარია, უნდა იყოს ფინალში აუცილებლად, ჩვენ წარმატებები ძალიან კარგი ხარ, სხვა დონე დაიკიდეო. ძალიან დიდი მადლობა. ანუ ვის გულ შემატკირებ ეგეც ამ ხალხს უნდა კითხო, ხო? კი, აბა, ეხლა სხვანაირად არ გამოვა.
კარგი ადამიანი ხარ, რაცა უნდა ცხასიათზე ვიყო, შენ ხმას რომ ვუსმენ, იმ წუთში კარგ ხასიათზე ვდგები, მიყვარხარ ძალიანო. ქეთი, ჩემო პატარა და ჩემო სიყვარულო, ძალიან დიდი მადლობა. ისეც ხალი კარტოფილი იაფა დროსა საუბრობსო, პაპა, შორე. გაგექცა ეხლა თუ როგორ არა, რაფერა ჩვენი საქმე, მითხარი? რა გითხარი მე შენ? ვაიმე ღმერთს ფიცა ვარ, აი თუ ვიტყვებოდე ხალხნო, კილო ამეკიდა, ოღონდ მართლა ვიძახი. ხალი გაახილა და ქუთაისში რო ჩავდიოდი, რაღაცა გითხარი. ქუთაისში ჩავდიოდი, ქუთაისში ვარ დაბადებული, მოკლედ რა. როგორც კი ჩავიდოდი ნიკეაზე, ჩასვლიდან ერთ კვირაში მე კილოთი ვბრუნდებოდი ხალხნო, აი ვერ აგიხსნით. მთელი ზაფხული, რა ვიცი, არ დადაგები მე ქუთაისიდან რომ გადავედით, მაინც ქუთაისში ჩავდიოდი, მოკლედ. ჩემი მამულეთია, ესე რომ ვთქვა, მამა ჩემის მხარე იქეთ არის და მამაც ქუთაისში მყავს დაკრძალული და გეუბნებით ხალხნო, ყველაზე მარტივად ვიკიდებ იმერულ კილოს. და ეხლაც რამოდენიმეჯერ რო უყურე გადაცემას, ისე გამირბის, ოღონდ შვილებს ფიცავარ თუ ამას ცინიკურად ან რაღაცა ირონიით ვაპარაკობდე. ხო იცით, არ ძალიან პირდაპირი ვარ და ეხა ესე რომ იყოს, პირდაპირ ვიტყოდი და შემამჩნევდით. მართლა გეუბნებით კილომა გაკიდებული. ძალიან დიდი მადლობა. აი ეხლა სულ ასანიძე გრეხია, საშინელი სიტყვა ვერ ვიტან ამ სიტყვას. სადმე ვთქვი რომ გრეხია? კიო ამეკიდა თქო ვიძახი და გამირბის ზოგჯერ და მინდა რომ გამართული წესიერი ქართულით ვილაპარაკო და ნამდვილად არ მინდა რომ აქანე იქანე და გამირბოდეს. ანუ სასურველია რომ ყველამ ვილაპარაკოთ გამართული ქართულით, თორე ვიღაცას თუ კილო აქვს, გაიზარდა სიტყვაზე იმერეთში, გაიზარდა სამეგრელოში, ოკეია, გავიგეთ. მაგრამ მაინც მიზანშეწონილია რომ გამართული ქართულით ვიმეტყველოთ. თორე გრეხია და სირცხვილია და არიქაგარეთ ვერ გამავალო, მსგავსი რაღაც არ გამეჟღერებია და რატომ ტენით? ნუ ჟიმჟიმებ გოგო, ვაიმე ნიკოლაი ქცემ. შენ გათრე ვიცოდეშ. აი, აი, თამო, გამექცა ისევ. ფაი, всё, Саломе, всё, რაღაცა უნდა მოვიფიქრო, თორე გავგიჟდები. ვაი. სოც სივრცეში იმიტომ ვარ გენაცვალი, რომ ეს არის ჩემი სამსახური. ეს არის ჩემი საქმე. რა ვიცი, ეხა ნახევარი მსოფლიოს ტელეფონია სჭირს, რა ქვია, ტელეფონის რაღაცა იმას, რა ქვია, და ამ ტელეფონის დამოკიდებულებას ტელეფონიას დავარქვე, მოკლედ, ნახევარი მსოფლიოს ტელეფონია სჭირს და ჩემი სოციალურ ქსელში ყოფნა მითუმეტეს ქალი თავს ინფლუენსერობაზე ვდებ. უბედურებასთან. ჰა? უბედური ხარ, ანუ პატრო ხარ? ძალიან. საშინლად. გავიგუდეო. მე მეც მიყვარხართ. ვაიმე, სალ ვაკოფნაზე ეს ნებართვა გჭირდება ხალხის განო. თქვენ ვიცით, მე რა წნეხში ვარ ხალხო? რა მახსენდება, იცით? ერთი ანეკდოტია რა. თამოს უყვებოდი წინა დღეებში. მოკლედ, ანუ ტიპსო, არ ვიცი ზუსტად, მე ანეკდოტებში ვარ ნული, მოკლედ რა, მაგრამ რაც მახსოვს, იმას მოუყვები. ტიპსო, იმდენი ღრმული ქონდა ოკბილში, ანუ პირიზღრუში, ანუ იმდენი კბილი ქონდა დასაბჟენიო, პირი რო გააღო, დევნილები შეუსახლდნენო. ხდებით, ანუ საქართველოს იმდენად გაჭირო, ანუ კბილზე კი არ არის აქცენტი გაკეთებული იმაზე, რომ საქართველოს იმდენად გაჭირვებულია და იმდენად ბევრი დევნილი და რა ტოვილი ყავს, უბრალოდ დევნილი უბრალოდ ყავს საქართველოს, რომ იმდენი არიანო, რომ ადგილი არ არისო და მეც დევნილი ვარ, სხვათა შორის თუ და არ მიიღოთ, ეხლა რასაც ვამბობ, ამას იმიტომ ვიძახი, რომ პირს გავაღებ და რამეს ვიტყვი თუ არა, ეგრევე მინიმუმ 100 კაცი ერთ წუთში შემაფრინდება ხოლმე და რა ვიცი, მაცალეთ მეც არსებობა ჩემი აზრის დაფიქსირება, გავიგე რომ შეიძლება გაღიზიანებდეთ, მაგრამ ამსკროლეთ რა. მე ხო თქვენ სახლში არ გივარდები და არ გაიძულებ ჩემს მოსმენას და ჩემს ყურებას. როიცინი რა ლამაზი ხავე. ჩემი ხათო. ლილე, მოდი. ლილე, ხათოს დაინახე, მოდი. დაპაუზებულია? აი, ლილე, ხათოს დაინახე. გუთხარია ბარამე.
როგორ ახალ ხათო? კი, როგორ არის ეს? რაიღა. და უთხოვნა დუა თუ მაგრამ ვიდეოს აკეთე, არ შეხმარო ხოთა მოხნო. ხო, ხნო. კარგად, კარგად, დანიშა როგორ ხარ? სალომ მოდეს, გოგოხარ შეიძლება ნიყო იყავით ბედნიერები, ეს იქნება საუკეთესო პასუხი ყველასო. რა თქმა უნდა, ბედნიერი ვარ. რა ვიცი, ხამის პიკისება სხვა დაიწყება რა ვიღაცებს, უნდათ ეთქვა რომ დაიჭირონ, რადგან ტაიმჰაუს უყურებ. ესე იგი უბედური ვარ. მაგლოგი კი ჩორს ვეწავლენ. სიყვარული ციცილაო. ნათლა ხარ შეკულები შენ დაანიო? ხახნო, გოგო თვალით არ მყავს ნანახი. არც გამოწერილი მყავს, ერთი SMS-ი არ მაქვს მიწერილი. რანაირადა ვარ მე დაანი შეკულები? ერთი წუთი რადგან თაია შეუტია და უკაცრავად, აი ერთი წამი კითხვა მაქვს რა. და მე დაანანო შეკულები ვიყავით უკაცრავად, მაინც რო ვიცოდე რა. მაინტერესებს. რამდენად ანუ შეკული აღარ ჩემი. ქსელები მქონია გაბმული. ხახნო, ერთ რაღაცას ვიტყვი. თავის მისამართით ვიტყვი ერთ რამეს და გაიგებს. არ ბრუნავს ეს დედამიწა შენ სირგლივ. ეს სამყარო შენ სირგლივ არ ტრიალებს. დაეშვით, დაეშვით. ჩორჩო რა საყვალი გყავთო? შორე? ჩორჩო კი არა, ჩიჩო. სკელი ფარდა უნდა ახადოს თუ თხელი? არა, თხელი, თხელი ვახადე, თხელი და არა, თხელი თუ არის კიდე არა უშავს. აჰა, ოკეი. სალამ ნიშნო. ეზე და ნიკოსია კი? ნიკოსია. ბრო, ჩემს ჩარვალს უხდება და. ამონა. სქელი ფარდაო, უფ, დამაშრია. ოღონდეს არ გეთქვათ ახლა და ყველაფერი. ყველაფერი კაი, всё, რა გინდა და ხარატავი ფიჭებ ხასიათს. ანას გულშევატკიროთ, ანას, ანას, კი ბატონო, ამ წუთას სამ ეტაპზე მომწონს ანას პერსონაჟი, ანუ არაფერი არ არის ზოგადად ცვალებადი, მაგრამ ამ წუთას ეხლა მონაწილეებს შორის მომწონს ეს გოგო და რა გავაკეთო ახლა? ჰა, ჩამომახრჩვით. ხა, სალო. სალო, შეინარჩუნა გასაოლი პოზიცია ისავს რა, ჩემს დაუხმარებლად მე ჩემს პოზიციაზე ვარ, ჩემს ადგილას ვარ. ვარ მაყურებელი, მყავს ჩემი ფავორიტი. ხა, ამის უფლება მაქვს ფული და ვერა მიკაზავს, ვერავინ მაგას და დანარჩენი რა ვიცი, თუ სამე რამე მივხარე, აგერა ვარ ბატონო და მამხილეთ, გინ ფარდა ამხადეთ, გინ ის რა ქვია. ჩამხადეთ, რა ვიცი. ძალიან დიდი მადლობა. მოძულდა. ო. ტუსა ფელერი მაქვს კი. მაგინდა? მაშინ დავწერო. ო, ტუსა. ადმინია მე რა? კარგად, კარგად, შე როგორ ხარ? ანდრია, გამოვატარე რა კონკრეტულად მომწონს. მომწონს. ეს ნიშნავს. ვერის ბატო მღერისა ურას საყვარელია. ამოდი ჯერ შენ ანდრია. რას საყვარელი გოგოა. დო კარგად ხარ? რას საყვარელად მღერის მიცემ. ჩემო მეტი ჩა. არ მომეხსნია საერთოდ ჩემი თმა, უბრალოდ ბოლოები მაქვს წინ გადმოტანილი ეს და აი აქ მაქვს შეკრული. ვაიმე. დინამიკს აუშვი ხელიო. არ გინდა გთხოვო შეურაც ყოფები, ძალიან გთხოვთ. შეგვიძლია ადრე დავაფიქსიროთ შეურაც ყოფების გარეშე. Hello. მიცინება. შუაში იყავი საერთოდ ასოსალოდა თაია თქვენზე ანუ გაკვეხა დანაპროვოკაციის გამო ფიგურულებთ ისო თქვენ.
უი დედა. აი. ოკეი. მას? ხო. ძალიან ლამაზი ხარ, ძალიან დიდი მადლობა. MC. შენთან აღარ გოგონი ხვალ. კი არ საუბროს თაიაკ, ახაბერს მე ვეჭორავებოდიო. კი ბატონო და სალონა გავიცანი როგორც ცოლიო და საერთოდ არ საუბრობ ჩემზე, მე მეჩვენება ხდები თანუ ვაშავე, მე მეჩვენება. ღმერთო ნეტა თქვენ, აი თვალში ის არ გქონდეთ, რა ქვია, აი კალი მეტი არ მინდა არაფერი, ან ყურში თვალში, რა ვიცი, ისე გაზიზღებით დავიჯეროთ, ჩემ სიმართლესაც ვერ ხედავთ, კაცო. ანი კითაც რო იმასაც რო დააკვირდეთ, აქითაც რო დამაკვირდეთ, მე რაღაც საშუალო აზრი გამოიტანოთ, არ შეგიძლიათ? ან თუ საქმის კურსში არ ხართ, რაღაც აღებთ პირს და რას მიკომენტარებთ და რას ერევით. გავიგერო სხვა სხვის ომში ბრძენია, მაგრამ გაერკვიეთ მაინც რაღაცაში. უმეტესობას გვეჩვენება როგორ ჩანს, რა ვიცი ბიჭო, ეხა დავფიქრდი, იცით და მეც ხომ არ მეჩვენება რაღაცეები. რა ვიცი, შეიძლება არ არის გამომწვევი. შემდეგი ეხლა. აი ეს არ უხსენებია სალომე, ანა მახსენდა, ძალიან უთამოყარეო დიქცევა წესით უნდა ეპასუხა ორივეს ფსკერი ხართო, მაშინ იქნებოდა სიმართლე. კი ბატონო, მაშინ იქნებოდა სიმართლე, იმიტომ რომ ორივეს ფსკერად გვთulis. აბა ახლა ჩემზე ვარ ძემ თვარე და ვარსკვლავები რო არა მოსდის და ეგ ორჯერ 2-4-ია ეგეთი თემა და რა ვიცი, ორჯერ 2-4 რო მაგაში ეჭვით გეპარებათ, შეიტანით ბატონო. ეხლა კარგად მომისმინეთ და ერთ რაღაცას ვიტყვი რა. როცა შედიხარ პროექტში, სადაც ყველა მონაწილე მზად არის ერთმანეთი გააშავოს არსებული თუ არარსებული ფაქტებით. და შენ როცა შედიხარ პროექტში, შეურაცხყოფას არ ვაყენებ, მაგრამ რაც რეალობა იყო იმას ვიძახი. შენ როცა შედიხარ პროექტში მაროს სახელით, რატომ არ გაქვს იმის მოლოდინი, რომ შენ აი ამაზე აი ამ რაღაცას გაგიხსენებენ და წინ დაგახვედრებენ და შენს საწინააღმდეგოდ გამოიყენებენ? კითხვაზე გამეცი პასუხი. რეალიტი შოუში როცა შედიხარ და წინაპირობად უდევს ესა და ეს კონკრეტულად სასარგებლოდ არ გამოიყენებენ, რა შუაში აქ, რა შეჭirdება ანას ჩემი, რა ქვია, შეთანხმება თუ რა ქვია, შეკრული ჩემთან ერთად, რა ქვია, მაგ სიტყვას გამაგები, რას მეუბნებიან, რა ხარო, შეკრული ხარო იმასთან, ანასთან თუ შეთანხმებული ხარო, რა შეჭirdებოდა ჩემი შეთანხმება ანასთან, რა შეჭirdებოდა მე შეთანხმება ანასთან, რა შეჭirdებოდა შეთანხმება ანანოსთან, ანანოსთან შეთანხმებული ვიყავი თუ ხა ანანოსთან კარგად ვართ და ანანოს სხვა თემაა, კაცო აპუნტია თუ რა ხდება? მე გადავებით ახლა. სვანი ვარ, კი, დევით მეგრელი. მეც მიყვარხარ. წიწილების კუნძულო. წიწილების კუნძულო. პავილების ქვეყანა. პავილების ქვეყანა. შენ არ ახსენდი მის ადგილას რომ ყოფილიყავი, წარმოიდგინე მის ადგილას, ჩემს ადგილას წარმოიდგინეთ თავი, როცა ამ ხელა ის პლატფორმა უჭირავს ამ ეტაპზე არის ტელევიზიაში და ერთად მონაწილეს ეუბნება რომ სალომემ ყველაფერი იცოდა, ანუ მე ყველაფერი ვიცოდი, ანუ რადონის ნაგავი ხალი გამოდივა რომ მე ეს ყველაფერი მცოდნო და ეს სპექტაკლები დაუდგი ლაივზე, წარმოიდგინეთ, ანუ ეს ჩემი ემოციები დადგმული იყო.
მოკლედ ვითამაშე და შევუსრულე. გოგო მაბრალებს ამას და ჩემს ადგილას წარმოიდგინეთ. აბა თავი და მე უნობი ვინ ხვა შენზე ცუდი, ვინ გაგაშავა, სადაკალო ლანძღავს მაფარებს ყველაფერს თავზე, თვითონ იძახის რომ სალომე მე ყველაფერი იცოდაო, კაცო მეო караოკეშიო. როგორც ცოლიო ისე გავეცანიო, ნიკოს სახეს ვაძრო, ვაძრობდი ლაივში თქვენთან დასწრებითად და კულისებში რა იცოდა სალომე. მე ჯერ არის ნიკო და დაკითხეთ თუ გინდათ, ან მე ვიცოდი აქამდე და ეს რა ქვია, ნიკო ხმა არ ამოიღო, ხო? ან ო კარგი, გეხვეწებით რა, აი, გთხოვთ. ან თუ მაიძულებთ, რომ ყველაფერზე სამხრივად თვალი დავხუჭო, მე ვალდებული ვარ, რომ თვალი დავხუჭო იმაზე, რაც არ იყო და მაბრალებენ. მე ხო არ ვესხმი იქეთ თავს არავის, მე ხო ვიძახი, რომ ნიკოსთან შეიძლება თავისი სიმართლე აქვს, მაგრამ ჩემთან მართალი არ არის და როცა მე მართალი ვარ, კბილებით გავიტან ჩემ თავს. ყველასთან ყოველთვის ყველა სიტუაციაში. და ჩემი გაშავება როგორ უნდა ყველას დავანახებ. თან არ არის ძალიან ესეთი მარტივი საქმე მე გავშავდე, იმიტომ წვლილი წვლილი არ მიმიწვის ამაში არაფერი. წვლილი არ მიმიწვის. და მე სუფთა მაქსენდის, იმიტომ რომ კი ბატონო, მე არაფერი არ ვიცოდი. და იმ კითხვაზე პასუხი, რომ რო გავიგე მე რატო არ ვიმოქმედე, ისე ვიმოქმედე როგორც გუმა მიკანახე, იმიტომ რომ როცა გავიგე უკვე ძალიან გვიანი იყო ყველაფერი. და ახლა ძიგივეს გავაკეთებდი, მინდა გითხრათ. ასე რომ ნუ მთხოვთ ფრთებს ანგელოზისას, ანგელოზის ფრთები მაშინ მქონდა მოსხმული, როცა გავიგე სიმართლე და გავყვიროდი, გავიგე რა, ეჭვის დონეზე გავიგე, ვარაუდის დონეზე, თორე რეალურად როგორ გავიგებდი, მაშინ გავიგე, როცა აღიარება მოხდა, როცა მე პროექტი დავტოვე. როცა პროექტი დავტოვე, პროექტიც დავტოვე. პროექტიც არაო, კაციც არაო, ესეც არაო, ისიც არაო და რატომო? ვის რა დავუშავე მე, რომ არც ბინაგი გემეტებოდათ, ჩემთვის არც კაცი გემეტებოდათ, ჩემთვის კაცო რა იყო ესეთი, რა გახდა, ვერ გავიგე, ან ერთი დაგეთმოთ, ან მეორე, რა უბედურება თქვენინებით. მეწოდებაო, ასე თქვა, შენზე მაგასაც უღალატებს. ის როგორა? მელასო რაც ესიზმრებოდაო, ისელანდებოდაო. არა, მივალთ დედა ეხლა მალე. მაგიმედით იყავით თქვენ. სალომე, შენ არაფერ შუაში არ ხარ, გაიგე დედა, ვაიმე. დედი გავიგე, გავიგე, მაგრამ ვინც ვერ გაიგო, იმათ უხსნი აგერა მაქვს უკვე ამასული, აღარ შემიძლია. რასერჩი. მე ვერჩი, კაცო, აქეთ მერჩიან. მე ვისრას ვერჩი, ვის დავსხმივა როდესმე თავზე ჩემი დაჭრილი და დატყავებული ადამიანი, ვის სადუნახავს ერთი გამაგებინეთ. ან ჩემი დაჩაგული, ან ჩემი დამცირებული, ან ჩემი გამოფატრული ადამიანი, ვინმეს თუ ყავს ანახი ერთ დამიდგეს, აბა ვინმე. ან პროექტის გამოობაში რატო არ გამოხდა ერთი ვიღაცა, ვინმაც თქვა რომ აი ეს გოგო ესეთია, ანუ ფეიქების გარდა რა, რეალურ ხალხს ვიძახი. ოპონენტების მხარედან ამ მხრიდან არ ვამბობ. ეგ რა. ძალიან მე მინდა ყოველდღე ფიქრობ რომ მენდინებ და გომებს მომ. ხო, აბა. კაი, ხა ეგ ლაივში უნდა გეთქვათ ამ რაგჭირს. ცოტა რამ ხელასაცობია, ნეტა მალე მევიდოდეთ, თორე კიდე გამომთქვათ რაღაცებს და მერე სალომეა ცუდი. რაში მომდის ზედმეტი სიმართლე არ მოგწონთ? უკაცრავად მე არ შემიძლია რაღაცა საფიორას ფიორები, მე არ ვარ აფიორა ხალი. არ შემიძლია, რასაც ფიქრობ იმას ვიძახი, რაც სიმართლეა იმას ვიძახი ახლა. ეს რა ქვია, ამბიცია არ მაქვს მონაზნობაზე ნამდვილად, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ვარ რეალური ადამიანი, რეალური აზრებით და რეალური ცხოვრებით, ასე რომ რასაც ფიქრობ იმას ვამბობ. არ ხარ ცუდი ძაო, მე არა ცუდი კი არა, ნეტა 10 იყო. აი ის 19 წოდება რა დღეში ჩააგდებე. ერთი ჩემი თავი მეყოფა. გოგო, იმერული კილომეტრი. ვაიმე, არა. არ ვამბობ, ეხა მაბრალებთ. არა, ეხარ. ბლუშნუ ჯიხამა? კი, ვიცი, კი ვიცი, კი არა, არ ვიცი ვანორი. ჰა, გულიანო. ჰა? გულიანო. ჩამოსიეთ აბა პანჯარა. წავედი მე საცობში ვარ, ბავშვს მივაქციო ყურადღება, მიყვარხართ, მიყვარხართ.